დე-გემ-ფაი, ახალი ქართული კომპანია, რომელიც ისეთ მნიშვნელოვან საკითხებში გაგარკვევთ, როგორიცაა დეცენტრალიზებული ბლოკჩეინ სისტემა, ასევე გაგვარკვევენ თუ რატომ არის ამხელა ინტერესი საზოგადოებაში და რა შესაძლებლობებს მოგცემს მომავალში ამ სისტემის დანერგვა, ასევე გავიგებთ კრიპტოვალუტის მნიშვნელობასა და მისი გამოყენების ბენეფიტების შესახებ და NFT-ს როლი აღნიშნულ სისტემაში, ყველა ტერმინის გასარკვევად, სტუმარი უკვე მზადა გვიპასუხოს, ლიკა ლეკიშვილი, დე-გემ-ფაი ჯორჯიას ორგანიზატორი გახლავთ. დიდი მადლობა ლიკა მობრძანებისთვის, დილა მშვიდობისა. დიდი მადლობა, მიესალმები ტელემაყურებელს. ჯერ გითხარით აი ამ წამოწყების შესახებ, როგორც ვიცით, ყოველ წელს თქვენ მისცემთ. კი, მე წარმოვადგენ ახალ ქართულ კომპანიას. ახალი ქართული კომპანია ცოტა ისე ჟღერს, ისტორიაც გვაქვს და ამაზეც მოუყვები. კომპანიას, რომელიც ორგანიზებას უწევს ღონისძიებებს, ყოველთვიურ და ყოველწლიურ ღონისძიებებს იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანის თავმოყრა მოხდეს და იმ ადამიანების, რომლებიც ბლოკჩეინ სისტემის განვითარებაში არიან ჩართულები. განვითარებაში გულისხმობ იმას, რომ ინტერესი ბლოკჩეინ სისტემის მიმართ, ცოდნის გაღრმავება, სხვადასხვა პროექტებში მონაწილეობა, ანუ წყობა, დეცენტრალიზებულ წყობაზე გადასვლა, ერთგვარი გამოწვევა არის დღეს და ვცდილობთ, რომ გავზარდოთ community, ესე რომ ვთქვათ, და საზოგადოება. აუდიტორია, რომელიც უკვე შესაბამის ტექნიკებსაც ფლობს, ხო, იმისთვის, რომ რა თქმა უნდა, ეს ღონისძიებების ციკლი, ეს ყოველთვიური ღონისძიებები, ჩვენი ღონისძიებები იძლევა შესაძლებლობას, რომ სტუმრებმა მოიძიონ კონტაქტები, მიიღონ საჭირო ინფორმაციები, ჩვენ წინასწარ გვაქვს განსაზღვრული რა თემებზე უნდა ვისაუბროთ ღონისძიებაზე. და რა იქნება ეს თემები? თქვენ რას თვლით, რომ რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს, იმიტომ რომ თანამედროვე სამყარო, თანამედროვე სამყარო რეალურად ახლა ეცნობა ამ ყველაფერს და საქართველოში ძალიან ბევრი ადამიანისთვის აი ეს ტერმინოლოგია ბლოკჩეინი, დეცენტრალიზებული ბლოკჩეინი, კრიპტოვალუტა, NFT და ასე შემდეგ ჩინურ წარმოადგენს, შეიძლება პირდაპირ თქვა და რაღაცნაირად ერთი რაღაც გონიათ ხოლმე ყველაფერი, მაგრამ ეს ასე არ არის, ხო, რეალურად. მოდი ჩვენი მაყურებლისთვის და ჩვენთვისაც პირადად გავაკეთოთ რაღაც გარკვეული ექსკურსი და ამ ტერმინოლოგიების ახსნა განმარტება, რა არის ამ სისტემაში მთავარი ღერძი, ცენტრალური ღერძი, ამომავალი წერტილი შეიძლება ითქვას და შემდეგ რა როლი აქვს ამ ყველაფერს, ჯერ აქედან დავიწყოთ. პირველ რიგში, აი ძალიან ცოტა შორისურათით რომ შევხედოთ ვალუტის, ფულის განვითარებას, საერთოდ როგორც დაიწყო ფულის მოხმარება, ხო, ადამიანებში, ჯერ თავიდან რაღაცას ვცვლიდით, მერე მონეტებზე გადავედით, ოქროს მონეტები, ვერცხლის მონეტები, მერე უკვე წამოვიდა დოლარი, რაც იყო გამყარებული ოქროთი და ეხლა რეალურად რომ დააკვირდეთ, შეიძლება ისე ჩაგვერისხოს ხელფასი, ისე მოвихმაროთ თანხა, ჩვენ ინტერნეტ ბანკიდან და ფული შეიძლება. აი ამ აქაც მივალ. ისე შეიძლება მოвихმაროთ ეს თანხი, რომ თანხა რომ ფიზიკური შეხება ჩვენ არ გქონდეს თანხასთან. ფულთან, ასე ვთქვათ, ფულში არ გვეჭირს. კრიპტოვალუტაც, ბიტკოინი, თავარი კრიპტოვალუტა, რაც ყველამ კარგად ვიცი და საბოლოოდ ყველა ჯერჯერობით რადგან მიდის ბიტკოინის მაინინგი და აქტუალურია და ფასს არ კარგავს, ეს ამას განაპირობებს ის, რომ ბიტკოინი იყო პირველი ვალუტა, რომელიც შეიქმნა და ეს პირველი მოთხოვნა, რატომაც სატოში ნაკამოტო იყო ესეთი სახელით არის ცნობილი, რომ ეს არ არის სავარაუდოდ, არ არის ერთი ვინმე კონკრეტული პიროვნება, ვინც ბიტკოინი მოიგონა და მთელი ეს სისტემა. მთავარი იდეა იყო ის, რომ ტრანზაქციები, რაც ხდება, იყოს ყოფილიყო დაფარული, ანუ ვინაობა არ ყოფილიყო ცნობილი გადამრიცხველის და თანხის მიმღების, ანუ ეს ყველაფერი უნდა ყოფილიყო. ყველაფერი უფრო რაღაცა გასაიდუმლოებული და დაცულია, უფრო სერიოზული დაცული იქნება. დიახ, აი დაცული არის, როგორ რას ნიშნავს ახლა, მარეგულირებელი სისტემა, ანუ დეცენტრალიზებულ სისტემას არ აქვს რაიმე ცენტრი, რაც მასზე კონტროლს იქონიებს. როგორც ჩვენ დღევანდელ დღეს ხვდებით, მაგალითად ბანკები, რაც საშუამავლო წერტილები, რაც ჩვენ ნებისმიერი რამის განხორციელებაში ტრანზაქცია იქნება თუ ეს რაიმე შეთანხმება, ჩვენს შუამავლად გვევლინებიან. ესეთ დროს, როცა წარმოიდგინეთ სისტემა, სადაც არ არის არანაირი მარეგულირებელი
ძალა და წინასწარ გაწერილი პრაქტიკაში გამოიყენება უკვე და სახელმწიფოს როლი მაინტერესებს ასეთ შემთხვევაში, იმიტომ რომ აქ ჩნდება ალბათ საშიშროება გვერდის ავი. რეჟიმში არის ეს რაღაცა ვთქვათ მიენიჭება მსგავსი ტიპის ტექნოლოგიების განვითარებას, რაღაც უპირატესობა, იმიტომ რომ ხა როცა ვთქვათ მოქალაქეებმა ვიცით რომ მეტად დაცულები ვიქნებით ვთქვათ რაღაცა რისკებისგან, რა თქმა უნდა ალბათ უფრო მეტად გაჩნდება სურვილიც. აი ზუსტად ყოველდღიურ ცხოვრებაში რისი მომტანი იქნება ეს ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში პირველ რიგში ეს არის დროის და ფინანსების დაზოგვა. მარტივად რომ ვთქვათ რა, რეალურად მე რომ სადმე ავსტრალიაში მინდოდეს თანხის გადარიცხვა, აი შენთან რომ მინდოდეს თანხის გადმორიცხვა, ძალიან დიდი პროცედურები უნდა გავიარო ეს დღევანდელ რეალობაში, აი ამ ვალუტაში, რასაც ჩვენ ცხოვრობთ და ვართ. კრიპტოვალუტის შემთხვევაში ეს ყველაფერი ხდება ციფრულად და რა გამოყენებები შეიძლება ქონდეს სახელმწიფო ინსტიტუტებში ზუსტად ამ თემებზე, დღევანდელ ჩვენს კონფერენციებზე, კონფერენციაზე ბოდიში იქნება. სად, როგორს, ესეც შეგიძლია ვთქვა? კონფერენცია ჩატარდება თბილისში, ვინთემი არის სასტუმრო, აქ ჩატარდება. დასწრება თავისუფალი არის და უფასოა, წინასწარი რეგისტრაციით ხდება ჩვენს ღონისძიებებზე დასწრება. და ყველა დაინტერესებულ პირს ყველა საჭირო ინფორმაცია ადგილები არის შეზღუდული. ჩვენ წინათვეს უკვე გვქონდა ერთი მსგავსი ღონისძიება, უფრო საპილოტე იყო და თითქმის გაორმაგებული ძალებით და უფრო გაორმაგებული. ძალიან კარგი. ლიკა, ასევე უნდა გავაკეთოთ აქცენტი აუცილებლად აი ამ სპორტულ ფეხსაცმელზე, ბოტასზე, რომელმაც მოიცვას როეთ საქართველოს. რა არის ეს ბოტასი, რომ აუხსნა ჩვენს ტელემაყურებელს? ეს ერთი კითხვა მებადება, არის ეს რაღაცა მომავლის ფული, ასე ვთქვათ, ანუ მთელი რაღაცა ინტერესი ჩვენი, წავა აქეთკენ? აუცილებლად. მე ვთვლი რომ კი, მაგრამ კონკრეტულად ის ფული ჩემი აზრით, რაც ეხლა არის მიმოქცევაში, კი. და NFT ბოტასზეც ვიტყვი, რადგან ესეთი დაინტერესება არის ყველა მხრიდან. წინასწარ კრიპტო პროექტებზე ვერ განსაზღვრავ, აი რაში უნდა გააკეთო ინვესტიცია და უეჭველი და რა მოგცემს შენ მოგებას და სარგებელს. მთავარი არის ამ ბოტასის მთავარი ბენეფიტი არის ის, რომ მას ზურგს უმყარებს ძალიან დიდი ბლოკჩეინი, ანუ სოლანას ბლოკჩეინზე არის და დიახ, ძალიან სერიოზული ბიზნეს მოდელი აქვთ, ბიზნეს გეგმა, ანუ ის ბიზნეს მოდელი და ის მარკეტინგი, რაც მათ აქვთ, რომ ეს არის გრინ სატოში ტოკენი, ანუ მწვანე სატოში ტოკენი, ესე ქვია, რაც არ მოითხოვს რეალურად ელექტროენერგიას, ასეც სხვა ჩვეულებრივი მაინერები მოითხოვენ. და უბრალოდ მოძრაობით, ტერმინია ყველაფერი მაინც უბრალოდ მოძრაობით და თამაშით ჩვენ მოძრაობთ, აი ამ ბოტასის მეშვეობით დაურბივართ თუ როგორც ავირჩევთ და გამოვიმუშავებთ იმ ტოკენს, ჯესტი ტოკენს. ლიკა, უღრმესი მადლობა თქვენ. დღეს საღამოს გექნება შესაძლებლობა რომ ამ თემებზე კიდე უფრო ცვლად ისაუბროთ და რაღაცა სწორი მიმართულებები მისცეთ ჩვენს თანამოქალაქეებს, მოკლედ ის დაინტერესებული. ეს ძველი თემა რომ ამაზე ერთიერთიც არ ეყოფა და არ არის. კი, არა, ძალიან რთული ელემენტარული დეცენტრალიზების გაგება საზოგადოებაში არის, ანუ ამის გაგების პრობლემა არის ჯერ. მადლობა და წარმატებები.